Global TV 12743 ლარითა და 25 თეთრით დაჯარიმდა. ამ თანხის გადახდა საკაბელო კომპანიას მარეგულირებელმა კომისიამ დააკისრა. კომუნიკაციის ეროვნული კომისიის განმარტებით გლობალმა ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონი დაარღვია. კომპანიას კომისიისთვის ერთი კვირით ადრე უნდა ეცნობებინა ინფორმაცია კომპანიაში წილების შეძენა-გასხვისების შესახებ. Global TV-ის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათ კანონი არ დაურღვევიათ გადაწყვეტილების გასაჩივრება სასამართლოში აპირებენ, თუმცა ეს მათ თანხის გადახდის ვალდებულებისგან არათავისუფლებს. Კომისიის ძირითადი პრინციპულობა გამოიხატება იმაში, რომ ყველა საკითხთან დაკავშირებით უნდა იყოს სანქცირებული და არა თქვათ რაღაცა თქვათ რეგულირებული, არამედ სანქცირებული. შესაბამისობა ჩვენი მოლოდინი აბსოლუტურად ადეკვატური იყონ, თავისთავად ჩვენ ამ საკითხს გავასაჭირებთ და თავისთავად მივიყვანთ ბოლო ინსტანციამდე. დეტალურად მოხდა როგორც ნორმის შინაარსის განმარტება, ისე მტკიცებულებების შეფასება. აქედან გამომდინარე, ვერ დავეთანხმები გლობალის წარმომადგენლის არგუმენტაციას. მათი მხრიდან დარღვევას აშკარად ჰქონდა ადგილი და აღნიშნული დასაბუთებულია, როგორც კანონის შესაბამისად, ისე მტკიცებულებებით.